რას ჩამოგტირით სახეები? ელენეც როგორ? მოწყენ ილია. აბა ახლავე გამხიარულდით, იკითხავთ როგორ? ეს ადვილია. დაგავიწყდეს შენი პრობლემა და ბევრი ცრემლი რომ არიდინო. საკმარისი არა მე ლამაზი, თუნდაც ბუნების სიმშვენიერე წარმოიდგინო. წარმოიდგინეთ უღრუბლო ზეცა, არწივი მოქრის და კურდღელს ეცა. ხაზე მიღოღავს დაჭრილი შველი, დედას ნატრულობს ობოლი ბელი. აქლემ საფთარმა მოკბიჩა კუზი, ობობას ქსელში გაება ბუზი. ნიანგმა კურდღელს ჩაარტყა კუდი. წარმოიდგინე გამხიარულდი, იკვებებიან სვავები ლომით. თევზი ერთობა ქვიშაზე ხტომით, სპილოს ფეხი და ქვეშ ტრედის ხუნდი. წარმოიდგინე გამხიარულდი, გამხიარულდი.